მოგესალმებით. დღეს გასწავლით როგორ დავხატოთ მარტივად ეკლესია. ესეთი მარტივი ფორმებით. არ დაგავწყვეტ გამოიწეროთ ჩემი არხი და დააჭიროთ ზარის ხილაკს. აი მაქვს ესეთი ფერადი ცარცები. ახლა ამოვიღებ ერთ-ერთ ფერს. აი მაგალითად ყვითელს. ჯერ ვხატავ აი ესეთ ფორმა. ესე რომელსაც ვხატავ აი ესეთ ფორმას. აი ესე სამარტივად. და აი ქმექნება უკვე გუმბათი. ჩვენ უკვე თქვენ სურვილისამებ უნდა გააფერადოთ. აი აქ იქნება ესე გზა. დავხატავ აი ესეთ ფორმას. მეორე მხარეს აი ესეთივეს. ესეთი ძალიან მარტივი შეგიძლიათ დახატოთ ეკლესია და შემდეგ უკვე სურვილისამებრ გააფერადოთ.